გადაცემული. მეურნეობის საჭირო იმპლემენტები. ეს ტექნიკა გამოიყენება. ძალიან საინტერესო შეხვედრები ჰქონდა დღეს ფერმერებთან. შევხვდით როგორც თხილის წარმოებელ ფერმერებს, ასევე დავათვალიერეთ მოცვის ბაღი, სამრეწველო ცვის სამუშაოები, რომელიც მიმდინარეობს. მნიშვნელოვანია, რომ უშუალოდ ფერმერებისგან მოვისმინეთ ეს საჭიროებები, რაც მათ აქვთ და ჩვენ მზად ვართ, რა თქმა უნდა, ხელი შეუწყოთ მათ და გავაგზავნოთ მათი მხარდაჭერა, რათა ფერმერებმა შეძლონ ხარისხიანი, კარგი პროდუქციის წარმოება, რათა შემდგომ მიიღონ უფრო მეტი შემოსავალი და გაეუმჯობესონ სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა. გარდა ამისა, ამ ჯერად ვიმყოფებით მარტვილის კანიონზე. ჩვენ ავითარებთ დაცულ ტერიტორიებს და ზრდით მათ ფართობებს ყოველწლიურად და გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ამ პროცესს. ამავდროულად მნიშვნელოვანია ეკოტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარება და ჩვენ აქ გვაქვს საინტერესო გეგმები, რომელიც ხელ შეუწყობს ამ ტერიტორიის კიდევ უფრო მეტად ვიზიტორებისთვის დაინტერესებას და კიდევ უფრო მიმზიდველს გახდის ტურისტებისთვის და ჩვენი მოხალახეებისთვის. ჩვენ როგორც მოგახსენებთ, ფაროსანასთან მიმართებაში ძალიან მასშტაბურ ღონისძიებებს გეგმავთ წელს და მნიშვნელოვანია და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოუწოდო ჩვენს ფერმერებს, რომ ისინი აქტიურად ჩაერთონ ამ პროცესში ჩვენი ურთიერთ თანამშრომლობით ფერმერებთან შევძელით, რომ მნიშვნელოვანი გარდატეხა შეგვეტანა ამ პროცესში და დღეს მნიშვნელოვნად შემცირებულია ფაროსანას რაოდენობა და მისგან მიყენებული ზიანი, მაგრამ წელს კიდევ უფრო მეტი რესურსია სახელმწიფოს მხრიდან გამოყოფილი და კიდევ უფრო მასშტაბურად ჩვენ ჩავატარებთ სამუშაოებს, რათა მაქსიმალურად შევამციროთ ის ზიანი, რაც ფაროსანასგან შეიძლება მოადგეს ჩვენ ფერმერებს. ზოგადად, სახელმწიფო შართულობა ძალიან მნიშვნელოვანია კერძო სექტორის განვითარებაში. ჩვენ დღეს ვიმყოფებით რამოდენიმე ლოკაციაზე და ნახეთ სწორედ მაგალითი, ძალიან მისაბაძე მაგალითი სახელმწიფოსა და კერძო სექტორის ურთიერთობაზე, კერძო სექტორის განვითარებაზე, მეწარმეობის, ფერმერების განვითარებისთვის. სახელმწიფო ბევრ სხვადასხვა პროგრამას ახორციელებს. ამჟამად ჩვენ ვიმყოფებით მარტვილის კანიონში, სადაც სხვადასხვა ატრაქციები დაემატას, უმალე გაიშვება ახალი ზიპლაინი, ეგრეთ წოდებული, რაც ნამდვილად მნიშვნელოვანია აკავრობისთვის, ისევე როგორც მუნიციპალიტეტის მასშტაბით, ასევე რეგიონისთვის. ჩვენ ასევე მოვინახულეთ აბაშის ტერიტორიაზე ხნათესვის პროცესი, რომლისთვისაც ტექნიკის მობილიზება ძირითადად, როგორც წესი, სახელმწიფო და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ახორციელებს.